კოპის მთავარი განსახილველი საკითხები იყო ძირითადად წიაღისეული საწვავის სამყაროს, ასე ვთქვათ, დაშორება და ახალი ენერგიის ახალი წყაროების მოძიების აუცილებლობა და სწორედ ეს გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში იქნა მიღებული, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, უფრო ესეთი მკაცრ ტექსტს ველოდებოდით და გვინდოდა, რომ უფრო მკაცრი ტექსტი შესულიყო თვითონ გადაწყვეტილებებში, მაინც ისე არის, რომ ანუ მსოფლიომ დაისახა მიზნად, რომ წიაღისეულ საწვავზე უარი თქვას, გააზარდოს სამჯერ განახლებადი ენერგიების წილი ენერგიის წარმოების პროცესში და გააძლიეროს ენერგოეფექტურობა. ანუ ეს არის აი ძირითადი მესიჯი, რაც ამ კოპიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ მივიღეთ. ვადები თუ დასახელდა აი ამ მიზნების მისაღწევად? დიახ, ეს ვადები ანუ 2050 წლისთვის მაგალითად უკვე წიაღისეულ საწვავზე აბსოლუტურად უარი უნდა იყოს ნათქვამი კი, იმიტომ რომ ქვეყნების უმეტესობამ დაისახა, რომ იყოს ასე ვთქვათ კარბონ ნეიტრალური, ხო, 2050 წლისთვის, მათ შორის საქართველომაც. და ეს კიდევ ერთხელ გაჟღერდა თვითონ კოპზეც, რომ აი საქართველოს ესეთი გრძელვადიანი დაბალემისიანი განვითარების სტრატეგია აქვს, სადაც ერთ-ერთი ხაზი არის სწორედ ეს ნახშირბად ნეიტრალური განვითარება. თუ რამდენად არის ხოლმე აზრთა სხვადასხვაობა, ანუ წავი აზრთა სხვადასხვაობა სამუშაო პროცესში და თუ მოხერხდა რაღაც გარკვეული შეთანხმებების მიღწევა პროცესში? ე ძალიან ასთა ძალიან დიდი სხვადასხვაობა არსებობს ხოლმე სხვადასხვა ოთახში, აი მეტნაკლებად რომ ვთქვა, დაახლოებით 30 ოთახში მიმდინარეობს სხვადასხვა საკითხები, ერთმანეთს პარალელურად კი მოლაპარაკებები მთელი ღამეს გრძელდება ხოლმე, დილას ადრე იწყება და ფაქტურად დასვენების რეჟიმი ამ ორი კვირის განმავლობაში ფაქტურად არსებობს და არსებობს ჯგუფები, რომლებიც დაუშვათ მეტნაკლებად ერთნაირ პოზიციას ატარებენ, ანუ ქვეყნები ნაკლებად საუბრობენ თავენ ქვეყნების სახელებით, არამედ საუბრობენ როგორც რაღაც ჯგუფის წარმომადგენლები, ხო, მაგალითად G77 და ჩინეთი. ანუ ეს ყველაზე დიდი დაჯგუფება არის ეს. როგორი იყო საქართველოს წარმოდგენილი COP28-ზე და რა ტიპის მოლაპარაკებებში, თქო, რა საკითხების განხილვაში მიიღო ქართულმა მხარემ მონაწილეობა? ეს წინასწარ არის ხოლმე გაწერილი? დიახ, ანუ ქვეყანა სახავს ხოლმე მეტნაკლებად რა არის მისი პრიორიტეტული მიმართულება იმ კონკრეტულ მოლაპარაკებებზე. საქართველოსთვის ამ ეტაპზე და ზოგადად აღმოსავლეთ ევროპისთვის მნიშვნელოვანი წელი იყო, იმიტომ რომ უნდა გადაწყვეტილიყო მომავალ წელს სად ჩატარდებოდა კოპი და ის უნდა მას უნდა უმასპინძლოს აღმოსავლეთ ევროპის რეგიონმა, ასე ვთქვათ, და ამ მოლაპარაკებებზე ვიყავით აქტიურად ჩართულები თან იმის გათვალისწინებით, რომ აღმოსავლეთ ევროპის ჯგუფის მასპინძლობისთვის მოკლედ იბრძოდა როგორც სომხეთი, ისე აზერბაიჯანი, მოლდოვა და ბოლოს სერბეთიც და ძალიან ისეთი სერიოზული გადაწყვეტილების მიღება მოხერხდა ამ ჯგუფში და საბოლოო ჯამში შეთანხმების საფუძველზე მომავალ წელს აზერბაიჯანი უმასპინძლებს კოპს. როდის იწყება ხოლმე მომავალი კოპისთვის მზადება? აი რა ეტაპზე იწყება, რამდენ ხანს გრძელდება ეს პროცესი და თუ გამოიკვეთა უკვე ის საკითხები, რომლებზეც წინასწარ იმუშავებენ ქვეყნები მომავალი კოპისთვის? დიახ, როგორც წესი 2 წლით ადრე იწყება ხოლმე მომზადება შემდგომი კოპისთვის, უბრალოდ ეხა რადგან გადაწყვეტილების მიღება ძალიან გაჭირდა, ვინ იქნებოდა მასპინძელი ქვეყანა, ცოტა დაგვიანდა ეს საკითხი. თუმცა იდეალურად, აი ხა მაგალითად ვიცით, რომ COP30-ის მერე სად ჩატარდება და უშუალოდ უბრალოდ COP29-ის მერე სად ჩატარდება COP30 უკვე ვიცით მაგალითად. და ყველა კოპისთვის თემები წინასწარ ისახ მომავალი წლის კოპის მთავარი თემა იქნება კლიმატის ფინანსები. და ანუ ახალი შეთანხმება, რომელმაც უნდა დააფიქსიროს უკვე და კიდევ ერთხელ განაცხადებინოს მაგალითად განვითარებულ ქვეყნებს, რამდენ თანხას გაიღებენ იმისთვის, რომ განვითარებადი ქვეყნები დააწიონ ამ ტექნოლოგიურ გადაიარაღებას და განვითარებას. ეკა, დიდი ხანია უკვე კოპი ტარდება, ყოველწლიურად იმართება. აი აღქმა ამ კონფერენციის და ზოგადად იმ საკითხების მიმართ, რომლებიც განიხილება ხოლმე ამ კონფერენციაზე, რამდენად იცვლება, რამდენად განსხვავებულია წლიდან წლამდე? ძალიან განსხვავებულია. მე ვფიქრობ, რომ უკვე ცოტა კომერციულიც გახდა. ანუ ის ნაწილი, სადაც მოლაპარაკებები ტარდება, ის ცალკეა და დანარჩენი ნაწილი კიდე, რომელიც ჰექტრობით მიწაზე არის გაშლილი, ძალიან დიდი რაოდენობით ექსპერტებს, კომპანიებს და ასე შემდეგ იწვევს, ხო, და იზიდავს. შესაბამისად მედიისგანაც გაშუქება ხდება, იმიტომ რომ აი იქ ყველაფერი უფრო ისეთი საინტერესო ბჭყვიალა და ისეთი არის რა, ანუ ბევრი ცნობილი ადამიანის ჩადის, საუბრობს სხვადასხვა თემაზე და ასე შემდეგ. თუმცა ეს მოლაპარაკებების ნაწილი არ იცვლება, ასე ვიტყოდი, იქ ძირითადად თან მეტნაკლებად ერთი და იგივე ექსპერტები დადიან და უშოთ ხო ამ მოლაპარაკებებზე, იმიტომ რომ თავიანთი საექსპერტო სფერო ეს არის.
და იქ უფრო ნაკლებად და მნიშვნელოვანია ისიც რომ ბევრად უფრო დაკავშირდა დაუშვათ კლიმატური ცვლილების კოპი სხვა საკითხებთან როგორც არის მაგალითად ბიომრავალფეროვნება როგორც არის ჯანდაცვა როგორც არის ბავშვების უფლებები ანუ ნამდვილად დაემატა ეს თემები კი ანუ ეს თემები უკვე გადაწყვეტილებების ტექსტებში ხვდება რომელიც ადრე არ იყო იმიტომ რომ ყველამ გაიაზრა უკვე რომ ანუ კლიმატის ცვლილება და განსაკუთრებით მოწყვეტ ჯგუფებს ხო ეხება უფრო მეტად როგორც არის ბავშვები ქალები ბიომრავალფეროვნებას როგორც ზიანს აყენებს და ანუ ეხა ცდილობენ რომ ეს საკითხები უფრო შეიკრას და ამ გაზღვეტლების ტექსტებში უკვე ეს ჯგუფებიც იყვნენ და ეს სექტორებიც იყოს მოქცეული. ერთი არის რასის ახავს მისდად ეს სამიტი და რა თემებს მოიცავს ის და მეორე არის აი რამდენად თვალსაჩინო არის შედეგები რომელიც მას მოაქვს ხოლმე წლიდან წლამდე. აი ამას როგორ შეაფასებდით? ხო, ეს რთული შესაფასებელია, იქიდან გამომდინარე რომ მოლოდინები ყოველთვის ისეთია, ხო, მაგალია და მე ყოველთვის ვისმენთ ხოლმე რომ აი ნუ ესე არ მოხდა, ის ისე არ მოხდა, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ისიც გასათვალისწინებელია რომ დაახლოებით 114 ქვეყნის წარმომადგენელი ცდილობს თავისი ინტერესი გაატაროს და ძალიან რთულია ორ კვირაში. Ну, პრინციპში ეს მოლაპარაკება მარტო ამ ორ კვირაში არ ხორციელდება და ძალიან ასე დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ არის იმ მომენტში პრეზიდენტი, ასე ვთქვათ, კოპის. რამდენად კარგი დიპლომატები არიან, რამდენად კარგად უძღვებიან ამ საკითხს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ზოგადად ამდენი მითუმეტეს მაღალი თანამდებობის პირი როდესაც ჩამოდის, ის ერთმაგიდაზე ყველა დასვა და რაღაც საერთო შეთანხმებას მიაღწიონ. თუმცა მე ვერ ვიტყოდი რომ ეს წარუმატებელი კოპი იყო და მაინც მნიშვნელოვანი მგონია ის რომ წიაღისეულ საწვავზე როგორც იქნა რაღაც ტიპის ტექსტი მაინც გვაქვს გადაწყვეტილებაში და გზა არის დასახული ანუ როგორ უნდა მოხერხდეს წიაღისეული საწვავისგან თავის დაღწევა.